გასალმებით 12 წელზე პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე აპრილის ინფორმაციო სამსახური თქვენ უყურებთ ახალ სოსო გაცდასთან ერთად. გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა ქეთევან გადელია, რომელმაც 4 ღამე პრეზიდენტის თბილისის რეზიდენციასთან ღიაცის ქვეშ გაათენა ძალის გამოყენებით ზუგდიდში ჩაიყვანეს. როგორც ქეთევან გადელია ამბობს, უხელ ღამის 2 საათისთვის მასთან საპატრულო პოლიციის 30-მდე თანამშრომელი მივიდა და ზუგდიდში დაბრუნება მოსთხოვა. უარყოფითი პასუხის შემდეგ კი პოლიციელებმა ქალბატონი ძალის გამოყენებით საპატრულო პოლიციის მანქანაში ჩასვეს. ტაბიძის დედა ამბობს, რომ მას ხელზე დაზიანებები აღენიშნება. ქეთევან გადელია იხსენებს, რომ მას ზუგდიდისგან საპატრულო პოლიციის რამდენიმე მანქანით მიაცილებდნენ. მასთან ერთად მისი შვილი ლიკა ტაბიძეც იმყოფებოდა. ტაბიძის დედა მისი შვილის მკვლელობის ობიექტურად გამოძიების მოთხოვნით პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვდა. ის ზუგდიდიდან თბილისში პროტესტის ნიშნად ფეხით ჩამოვიდა. ამჯერად ქალბატონი ზუგდიდის პროკურატურასთან გეგმავს მშდომარე აქციის გამართვას. და მესიან ერთი 25-30 პატრული იყო და მითხრეს თავის კამერით, მითხრეს, რომ აქ უკანონოდ ზიხარო პრეზიდენტი წინო და უნდა აგიყვანონ და წაგიყვანონ სახლში. მე უარი უთხარი, მაგრამ მომკიდეს ხელი. აი ჩემი სურათი, ბავშვის სურათი რანაირია, გამიტეხეს, გამინადგურეს. ახლა ჩემი ხელი რო დაინახო, სურათ დაშავებული ვარ, აი ხელის მონაკიდი. და გვითხრესო, ჩვენ ყაჩაღები არა ვართო, ჩვენ არაფერი არა ვართო, ქალბატონო ნუგეშინიაო, ოღონდ შენ უნდა წაგიყვანონ და ზუგდიდში. აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყებიდან 20 წელი შესრულდა. სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. აფხაზეთში სამხედრო დაპირისპირება 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. თბილისში გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალთან დილიდან იკრიბებიან საზოგადოების წარმომადგენლები. გმირთა მემორიალთან იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი გიორგი ცხვირდავა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს გიორგი გისმით. სასო მოგესალმები, ჩვენ ვიმყოფებით გმირთა მოედანზე, გმირთა მემორიალთან, სწორედ 20 წლის წინ 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო ყველაზე დიდი ტრაგედია, სისხლიანი ტრაგედია, რომელიც დაახლოებით 2 წელიწად გაგრძელდა და დამთავრდა 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით და ამით საქართველოს გამოეყო თავისი ამბოხებული რეგიონი. აქ დილიდან იმყოფებოდნენ საზოგადოების წარმომადგენლები, ომის ვეტერანები, თადარიგის ოფიცრები, სწორედ მან გააკეთეს და გაიხსენეს ეს დღე 14 აგვისტოს, სწორედ 20 წლის წინ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარები. ეს არის უბედურების დღე, ორმაგად უბედურებაა ის, რომ სამოქალაქო ომი იყო თავს მოხვეული ქვეყნისთვის, ორივე ეთნოსისთვის და მიგვაჩნია, რომ ეს დღე არ უნდა გამეორდეს. მე მგონი ის ფარეს მიხდება, რომ ეს იყო ჩვენი ტრების მიერ ინსპირირებული, ესე იგი, აგრესია, რომელიც ჩვენ საუბედუროდ ვერ გავთვალეთ და მოგვიწია ურთიერ დაპირისპირება. ერთადერთი ადგილი არის, სადაც ჩვენ შეგვიძლია მოვიდეთ და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ესენი მათი დიდება, მათი გმირული საქმეები, რამეთუ სწორედ მათი დამსახურებაა ის, რომ აი ამდენ მათასობით ადამიანმა შეძლო უნებლად გადმოსვლა. მე შვილი 20 სექტემბერს მომიგნეს და თვალწინ. სიკვდილი არ მინდა მანამდის, მინდა შვილთან და გადმოსაფლავებას ვცდილობ რამეფრად, რომ აი აქ მოკვდე ჩემ შვილთან, ან იქ დავიმარხო ჩემ შვილია. დიახსოს ომის კვალი ატყვეთ, როგორც ასევე ქართველებს და ამაზე მეტყველებს ის მონაცემები, რომელიც ჩვენ ხელთ არის დაახლოებით 2000 კაცამდე დღემდე უგზოუკლოდ დაკარგული, ანუ ითვლება უგზოუკლოდ დაკარგულად. წარმოგიდგენთ, 20 წლის შემდეგაც კი 2000 კაცზე მეტი არის უგზოუკლოდ დაკარგული. საუბარი არის ამ 2000 კაცთან დაახლოებით 780 მებრძოლზე, რომელთა იდენტიფიკაციაც ვერ ხერხდება და დღემდე პროცესი უგზოუკლოდ დაკარგულების მოძიების იყო შეჩერებული და თადარიგის ოფიცრებს იმედი აქვთ, რომ ეს პროცესი უახლოეს პერიოდში დაიწყება და განახლდება და ყველა შეძლებს საკუთარი მიცვალებულის ამოცნობას და მის გადმოყვანას. დიდი მადლობა, გიორგი ცხვირდავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კახეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობისთვის ფულადი კომპენსაციების დარიგება მიმდინარეობს. ფულად კომპენსაციას სულ 18685 ოჯახი მიიღებს. პროცესი თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ აკურიდან დაიწყო. თანხების ადგილზე გაცემა ლიბერტი ბანკის ადგილობრივი ფილიალებისა და მობილური მომსახურების ცენტრების საშუალებით მიმდინარეობს. ფულადი კომპენსაციები ოჯახებს სასოფლო სამეურნეო სავარგულების დაზიანების ხარისხის მიხედვით ურიგდებათ. ახლა ტელეფონით ჩაგვერთვება ჩვენი კორესპონდენტი კახეთიდან, კახა კუპატაძე, რომელიც უფრო დაწვრილებით ისაუბრებს კომპენსაციების დარიგების შესახებ. კახა, გისმენთ.
მოგესალმებით. სტიქიდან 27 დღეს კახეთში დაზარალებული ოჯახებისთვის ფულადი კომპენსაციების გაცემა დღეს დილიდან დაიწყო. მე ახლა ვიმყოფები თელავის რაიონის სოფელ აკურაში, რომელიც 100%-იან დაფინანსებაში მოხდა და სწორედ ეს სოფელია, საიდანაც პირველად კომპენსაციების გაცემა მიმდინარეობდა. კომპენსაციების დარიგების პროცესს სოციალური მომსახურების სააგენტო კახეთის რაიონული მუნიციპალიტეტების მიერ მიწოდებული დაზარალებულთა სიების საფუძველზე ახორციელებს. უნდა აღინიშნოს, რომ თანხების ადგილზე გაცემა ლიბერტი ბანკის ადგილობრივი ფილიალებისა და მობილური მომსახურების ცენტრების საშუალებით მიმდინარეობს. ჩვენ გავისაუბრებთ მოსახლეობის ნაწილს, ისინი ამბობენ, რომ აღნიშნული თანხა მიყენებულ ზარალთა შესაბამისობაში არ მოდის და მიზერულია. როგორც ცნობილია, სასოფლო სამეურნეო თავარგულების დაზიანების ხარისხის მიხედვით მოსახლეობა კატეგორიებად დაიყო. პირველი კატეგორია დაზარალებული ოჯახების 1500 ლარს, მეორე 1000 ლარს, ხოლო მესამე კატეგორია კი 500 ლარს მიიღებენ. როგორც მეცხრე ახსენ საუბარში, კახეთის რეგიონში სტიქი დაზარალებული რაიონების პრეზიდენტის სპეციალურმა წარმომადგენელმა ლევან ბეჟაშვილმა განაცხადა, პროცესი შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს და დაზარალებულთა უმრავლესობა პირველ კატეგორიას მიეკუთვნება. შეგახსენებთ, რომ ამა წლის 19 ივლისს კახეთში მომხდარი სტიქიის შედეგად სულ 18685 ადამიანი დაზარალდა. მათი უმრავლესობა გურჯაანის, თელავის, ლაგოდეხისა და ყვარლის რაიონების მაცხოვრებლები არიან. დაზარალებულთა საერთო რაოდენობა ოფიციალური ინფორმაციით 4-ვე რაიონში ოჯახების მთლიანი რაოდენობის 42% შეადგენს. დიდი მადლობა კახეთში ფულადი კომპენსაციების დარიგების დეტალებით კახა კუპატაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მეცხრე არს მუშაობაში ხელი ისევ შეუშალეს ამჯერად შემთხვევა ნუკრიანში მოხდა. კონტროლის ბალტის ყოფილი თავმჯდომარე ლევან ბეჟაშვილი სოფლის მცხოვრებლებს ხვდებოდა რა დროსაც ადგილზე სამაშუდო ტაქსებით მიყვანილი აქტივისტები გამოჩნდნენ. ნუკრიანში მობილიზებული იყვნენ ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები, რომლებმაც ჩვენს გადამღებ ჯგუფს გადაღებისა და მუშაობის საშუალება არ მისცეს. მეცხრე არხის ჟურნალისტმა დახმარებისთვის პოლიციასაც მიმართა, თუმცა მოთხოვნას სამართალ დამცველების მხრიდან რეაგირება არ მოხოლია. შენ ახალ ჟურნალისტიკის ანტისახე და აი როცახვედი და თქვი რომ ნათიაო დამდევსო და იძახსო შენგან ჟურნალისტობა უნდა ვისწავლო, კარგად ვერ მიგიტანი ადგილამდე, ამბავი ეწובה იმდენიმე ხსიერებაც არა, უნდა მიხვიდე და უთხრა ნათიამ ასე მითხრა რომ მე შენ იმიტომ და ვისწავლო როგორი ჟურნალისტი არ უნდა ვიყო. ჩვენ თავარი ამოცანა არის ახლა ამ წუთას რომ თელავის, გურჯაანის, ყვარელის, ლაგოდეხის მოსახლეობა და საერთო მოსახლეობა მიიღოს ადეკვატური დახმარება მთავრობისგან კომპენსაციების სახით და სხვადასხვა დახმარებების სახით. ის რა პროცესში ვარ ჩართული, ამ პროცესის პარალელურად მე ასევე როგორც პრეზიდენტი სამამდგენელი ვდები მოსახლეობას კახეთის სხვა რაიონებშიც, რომ ვიცოდეთ რეალურად მოსახლეობას რა აწუხებს. საქართველოს არსებულ პოლიტიკურ და მედია გარემოს Associated Press-ის ვრცელ სტატიას უძღვნის. პუბლიკაციის ავტორი მარია დანილოვა ქვეყანაში ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს მიმოიხილავს და აღნიშნავს, რომ ჟურნალისტებისთვის ხელი შეშლის ფაქტები გახშირდა. პუბლიკაციის ავტორს მაგალითად მეცხრე არხის ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას მაგალითიც მოხავს, რომლის თქმითაც უშრობების ჩინოვნიკებმა კოლეგებისა და ივანიშვილის თვალთვალი მოსთხოვეს. სტატიაში უშრობების საბჭოს მდივანი გიორგი ბოკერი აცხადებს, რომ თავრობას უწესრიგო და ყველაფერზე წამსვლელი მედიის ატანა უწევს. საქართველოს უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია Associated Press-ისთვის მიცემულ ინტერვიუში უარყოფს, რომ ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება საფრთხის ქვეშ არის. ქართული მედია არის ძალიან აქტიური, კრიტიკული და ხანდახან ამჟამინდელი მთავრობისადმი აგრესიულ გზავნილებსაც ავრცელებს, რაც სრულიად ლეგიტიმური და კანონიერია. ბოკერია ახლახან მიღებულ კანონს ახსენებს, რომელმაც მთავრობისადმი კრიტიკული სატელევიზიო არხების ხელმისაწვდომობა გაზარდა. მედია ექსპერტი იანთაძე მიიჩნევს, რომ ქვეყანაში მედია გარემო რთულია და არჩევნების მოახლოებასთან ერთად ვითარება კიდევ უფრო დაიძაბება. ბოკერიასთვის ძალიან წარუმატებელი განცხადება იყო პოლიტიკური კუთხით, იმიტომ რომ მისი პასუხისგებლობა რომ ეს გარემო იყოს კალენდარღვევისგან თავისუფალი და ის ამბობს, რომ არა, ეს არის ჟურნალისტების პასუხისგებლობა, ეს არის ჟურნალისტების შიდა საქმე და ჩვენ ამას უყურებთ. მედია ექსპერტები აცხადებენ, რომ არჩევნებთან მიმართებაში მასთქერის პრინციპი არასრული 60 დღის განმავლობაში იმუშავებს, რაც თავის მხრივ მედია გარემოზე პირდაპირ აისახება. ცხადია, არ გულისხმობს საერთო ეგრეთ წოდებულ საერთო ნაციონალურ მაუწყებლებს, რომლებიც არიან, იყვნენ და ვეჭვობთ რომ იქნებიან ასევე არაკრიტიკულები ხელისუფლების მიმართ, როგორიც იყვნენ აქამდე და მეტიც იქნებიან სწორედ პროსახელისუფლო ელემენტები, როგორიც იყვნენ აქამდე და კვლავაც გაატარებენ თქვათ ასე მიკერძოებულ საინფორმაციო პოლიტიკას. რატო ხართ აქ არ ახდება?
Штатის ავტორმა ცალკე გამოყო მედია ჯგუფის თემა, რომლის წევრებიც რეგიონებში ჟურნალისტებს დაზდევენ და უაზრო შეკითხვებითა და ვულგარული შენიშვნებით თავს აბეზრებენ. ბოკერი ამბობს, რომ კაცები, რომლებიც ჟურნალისტებს დაზდევენ, კონკურენტი რეპორტიორები არიან და მათ ოპოზიციური მედია საშუალების აგრესიულ მეთოდს მიბაძეს. რუსთავის მერიასა და ქართულოს ნებას შორის თვითმართველობის ინიციატივით გამართული მოლაპარაკება უშედეგოდ დასრულდა. 19 აგვისტოს დაგეგმილ კოალიციის აქციასთან დაკავშირებით პოზიციას არც ერთი მხარე არცმობს. მერიამ ქართულოს ნებას მათ მიერ პირველ განაცხადში მითითებულ ერთ-ერთ მისამართზე მეგობრობის გამზირზე მისცა რეკომენდაცია, თუმცა კოალიცია შეთავაზებას არ ითვალისწინებს. მიზეზი აქციის შარდავას მოედანზე გასამართად სააგიტაციო პროცესის დაწყება, რაც გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მეგობრობის გამზირზე, რომელსაც მერია ბოლო რეკომენდაციით მიუთითებს, ქართულოს ნებას პირველ ჯერზე უარი იქ მიმდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამოუთრეს. ის შემდეგაც კოალიციამ აქციის გამართვის ადგილად ჩარტავას მოედანი დაასახელა. მერიაში ასხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კოალიცია რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებს, პასუხისმგებლობა აქციის ორგანიზატორებს დაეკისრება და პროცესი კანონის ფარგლებში მოექცევა. ჩვენ თანახმა ვიყავით ორი დღის განმავლობაში შეგვეჩერებინა სარემონტო სამუშაოები მეგობრობის გამზირზე და დაგვეთმო მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე კოალიციისთვის ეს ტერიტორია. გაითვალისწინებენ თუ არა საბოლოო რეკომენდაციას ჩვენსას, ეს უკვე კოალიციაზე არ დამოკიდებული. ისინი გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვერ ზრუნველყოფთ ამ აქციის უსაფრთხოებას და პასუხისმგებლობას გვაკისრებს ჩვენ კოალიცია ქართულოს ნებას. მინდა გავმარტო, რომ რუსთავის მერია არის ვალდებული უზრუნველყოს ეს აქცია და კოალიცია ქართული ოცნება აუცილებლად 19 აგვისტოს 19 საათზე შარტავას მოედანზე გამართავს დაგეგმილ აქციას. საპელაციო სასამართლო კახი კალაძის და ბიძინა ივანიშვილის საჩივარს განიხილავს. თბილისის საქალაქო სასამართლომ კახი კალაძე 16,984,960 ლარით, ბიძინა ივანიშვილი კი 20,243,827 ლარით დააჯარიმა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით 2012 წლის განმავლობაში გასხდებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინა ივანიშვილმა და კახი კალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ბიძინა ივანიშვილმა გაანადგა 5,552,135 ლარი, ხოლო კახი კალაძემ 3,388,892 ლარი. აუდიტის სამსახურის მოსაზრებით კოალიციის ლიდერებმა თანხების ხარჯვის მიზნობრიობა ვერ დაასაბუთეს. საზოგადოებამ დღეს საკუთარ თავს უნდა დაუსვას კონკრეტული კითხვა, არის თუ არა საზოგადოებამ მთლიანად საქართველო დღეს იმაზე უკეთესად, ვიდრე იყო 8 წლის წინ. ამის შესახებ მიხელ სააკაშვილმა იმერეთში სტუმრობისას განაცხადა, სადაც არჩევნების თემაზე ისაუბრა. ქვეყნის პირველი პირის განმარტებით თუ შეკითხვაზე პასუხი დადებითი, ამაში ხელისუფლებას უნდა მიეცეს საშუალება, რომ კიდე უფრო უკეთესი პირობები შექმნას. იმერეთში მიხელ სააკაშვილი პირველ ლედისთან სანდრა რულოსთან ერთად იმყოფებოდა. თითოეულ ჩვენგან უნდა დასვას ერთი მარტივი კითხვა. საქართველოს არის თუ არა დღეს როგორც ქვეყანა უკეთესად ვიდრე 8 წლის წინ? და თუ არის, მაშინ ნუ თავატარეთ ექსპერიმენტებს და არ ჩაუგდოთ უკან ხელში საძიძგნად, ვინც მანამდე არ მოხდა საშუალება ჩვენი ქვეყანა გაგოვითარებია. ჩვენ უნდა წავიდეთ წინ და რა უკან. თქვენ მეგობრებო, აქ არ არის მარტო ის, რომ ჩვენ რაღაცა პატარა არჩევას ვაკეთებთ. თითეული ჩვენგანისთვის ეს არის, ჩვენ ეს არჩევნები არის დაცვის საშუალება ჩვენი მონაპოვრების. მოდბევი გაზი და წყალი წყალდუბოს რაიონს ეს დაპირება მიხელ სააკაშვილმა გუშინ წყალდუბოელებს სოფელ მაღლაკში მისცა. მაღლაკის სკოლის სეზონში პრეზიდენტთან შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. მიხელ სააკაშვილთან შესახვედრად მოსახლეობა წყალდუბოს რაიონის სოფლებიდან სარეისო ავტობუსებით მიიყვანეს. მათი უმრავლესობა პარტიული აქტივი და პედაგოგები იყვნენ, რომლებიც ღიად ამბობდნენ, რომ შეხვედრის შესახებ სამსახურში წინასწარ აცნობეს. შეხვედრას პარლამენტის წევრი და ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი აკაკი ბობოხიძეც ესწრებოდა, რომელმაც ჟურნალისტებთან წყალდუბოს რაიონში მის შესაძლო გადეპუტატებაზეც ისაუბრა. რა თუ კი შეასრულებს დანაპირებს და სიამონები დავრჩებით უღრესად. ნუ გაზის შემოყვანა, წყლის მოგვარება, სკოლის უკეთესი გაკეთება და რაც ყველაფერი შეგვირდა. დაგვირეკა უფროსმა. სადმუშაოდ კონკრეტულად? საბავშვო ბაღში. თქვენი ბაღიდან ბევრი არიან, ანუ კი, მოვლენაზე ყველანი მელოდებით ახლა. ვფიქრობ, რომ შეხოდრა იყო გულწრფელი, საქმიანი. ნუ მიმაჩნია, რომ კარგია, როდესაც პრეზიდენტი პირისპირ ესაუბრება ხალხს. გურჯაანის გამგეობის სოციალური სამსახურის სპეციალისტი მარინა ჩიტინაშვილი კახეთის საინფორმაციო ცენტრთან ინტერვიუში ამბობს, რომ სააკაშვილზე აფანატებს. ჩიტინაშვილის საჩივრის საფუძველზე 22 ივლისს ქართული ოცნების წევრი გიორგი ნატროშვილი დააკავეს. მას 30-დღიანი პატიმრობა აქვს მისცილი. საუბარია სტიკი დაზარალებულ სოფელ ვაჩნაძიანში მომხდარი ინციდენტზე. გურჯაანის გამგეობის სოციალური განვითარების სამსახურის სპეციალისტმა მარინა ჩიტინაშვილმა ქართული ოცნების ლიდერს, რომელიც სტიკი დაზარალებულებს ხვდებოდა, სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ქართული ოცნების აქტივისტმა გიორგი ნატროშვილმა, რომელიც სოფელ ვაჩნაძიანში ცხოვრობს,
დასრულს და სტიქიით დაზარალებულია. ჩიტინაშვილს ვერ გაჩუმება და ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა უარის მიღების შემდეგ იმას სახეში ხელი ჩაარტა. ნატროშვილი პოლიციამ რამდენიმე წუთში დააკავა სასამართლო, მას 30-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ვიდეო ნანახი გაქვთ ეს კადრები რაც გავრცელდა? კი. თქვენს რო აგრესიული ხართ იქ ძალიან. რა აგრესიული? თქო, ჩემ პრეზიდენტი ესეთ სიბინძურებს ამოდრე, რომ რა მამეთქვა, რომ ხო მართალი ხარ. ეგეთი რაღაცი. თქვენ აქ რა გევალებათ ამ სამსახურში ამოველეობები გაგისრიათ? ჩვენ გვალია მოქალაქე, მე პირადად მომალია ომის მონაწილეების კურირე. აქ იღებთ ხო ამ ოთახში? კი. და ეს პლაკატები რომ გაქვთ ხუთიანი საარჩენო ნომრით გაკრული? აი ეს ჩვენ მეამდენი წელია ეს პლაკატები მაქვს. მიმის ეს იმიტომ არ არის გაწროული, რომ აი ვიც შემოვა, რომ აი ამას დაუჭირე ხარიო. აბსურდია იმა. მე სახშიც მაქვს გაწროული აი ვაზე. ჩემ პრეზიდენტს როდი ჩემო ფაშული იყოს. პიროვნულად ეს ადამიანი მიხვარს. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ქრისტიან დემოკრატები თბილისის რაიონების მაჟორიტარობის კანდიდატებს სამწუთებში წარადგენენ. გიორგი თარგამაძის განცხადებით, თბილისის მასშტაბით და საქართველოს საარჩევნო ოლქების აბსოლუტურ უმრავლესობაში კანდიდატების თაობაზე შიდაპარტიული კონსენსუსი უკვე არსებობს. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. დიახსესო, ქრისტიან დემოკრატების წარმომადგენლები აბწუთებში იყრებებიან ახ ვერის ბაღში, საკალათბურთო დარბაზში და ისინი სულ რამდენიმე წუთში უკვე დაიწყებენ მაჟორიტარი კანდიდატების წარდგენას. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში თბილისში ქრისტიან დემოკრატების ხელით იყრისკენ. ქიმინაობა უკვე ცნობილია და ესენი იქნებიან ისანში ლევან ვებხვაძე სამგორში, მაგდა ანიკაშვილი გლდანი, ინგა გრიგოლიან ნაძალადე, ჯაბა სამუშია კრწანიში, ზაზა გაბუნია მთაწმინდა, ფერია ანთია ვაკე ნინო გურიელი, ჩუღურეთში კი კახა ბასილია. ეს რვა მაჟორიტარი კანდიდატი სწორედ ამ კანდიდატებს წარადგენს სულ ცოტა ხანში ქრისტიან დემოკრატების ლიდერი გიორგი თარგამაძე, ხოლო დარჩენილი იქნება უკვე ორი რაიონი საბურთალო და დიდუბე, სადაც ქრისტიან დემოკრატების ხუთარ კანდიდატებს დაასახელებენ დაახლოებით ერთ კვირაში. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა. ძირდოშტი ბეთქილ შუკვანი ლონდონში დაბრუნდა და საერთაშორისო სასამართლოში ჩივილს აპირებს. სამწუხაროდ არაჯანსაღმა ქართულმა პოლიტიკამ სპორტში შეაღწია. მე მისი ერთ-ერთი მსხვერპლი ვარ, საზოგადოებამ კარგად იცის ლონდონის ოლიმპიადის მსვლელობისას ჩემს თავს გადახდენილი ისტორია. თუმცა ის უმსგავსობა, რაც დღეს ქართულ სპორტში ტრიალებს, მხოლოდ ჩემი ამბით არ შემოიფარგლება. მე ახლა კვლავ იმყოფები ლონდონში, გავდივარ იურიდიულ კონსულტაციებს და ვაპირებ საერთაშორისო სასამართლოს მიმართო. ბოლომდე ვიბრძოლებ სიმართლისთვის, გამოვა აღკარავეთ იმძიმე რეალობას, რაც დღეს ქართულ სპორტში არსებობს და ქართულ საზოგადოებას დროულად შევატყობინე პროცესის მსვლელობის შესახებ, ნათქვამია ბეთქილ შუკვანის განცხადებაში. ძიუდოისტი შუკვანი ლონდონის ოლიმპიადიდან საქართველოში დროზე ადრე დაბრუნდა, მან 2 აგვისტოს ქართული ოცნების სოფიში საგანგებო პრესკონფერენცია გამართა და განაცხადა, რომ ოლიმპიური სოფლიდან საქართველოში დაბრუნება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც საფრთხე იგრძნოდა ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა ქართული დელეგაციის წევრმა გიაუდესიანმა, მასთან შეხვედრა გადაწყვიტა. შუკვანის თქმით, პრობლემები მას შემდეგ შეექმნა, რაც ბიძნა ივანიშვილს მხარდაჭერა გამოუცხადა. ძიუდოისტმა ოლიმპიადაზე ასპარეზობაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ მან არაობიექტურ მსაჯობაზე რეაგირებისთვის მიმართა მინისტრ ლადო ვარძელაშვილს, თუმცა მან პასუხი საერთოდ არ გასცა. შუკვანს ტყუილში ადანაშაულებს საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო მინისტრის მოადგილის დავით ნამგალაურის განცხადებით ძიუდოისტ ბეთქილ შუკვანის ბრალდებები სიცრუეა. მისი თქმით, შუკვანის ბრალდებებით თელ დელეგაციას ჩირკი მოეცხო. ნამგალაურის თქმითვე არ არსებობდა საფუძველი, რომ შუკვანის მარცხი გასაჩივრებულიყო და ამას ძიუდო სპეციალისტებიც დაადასტურებენ. ლონდონის ოლიმპიური თამაშები ისტორიის კუთვნილება გახდა. ქართულმა დელეგაციამ საერთო ჯამში 1 ოქროს, 3 ვერცხლის და ამდენივე ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლო. ოლიმპიელები ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდნენ თბილისის აეროპორტში, მათ გულშემატკივრები და ოჯახის წევრები ემოციური დახვედრით შეხვდნენ. საქართველოს ოლიმპიური დელეგაცია ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. სპორტსმენებს უამრავი გულშემატკივარი, ოჯახის წევრები, ვეტერანი სპორტსმენები და ქართული სპორტის ხელმძღვანელები დახვდნენ. ლონდონის არენებზე მოპოვებული 1 ოქროს და 3-3 ვერცხლის და ბრინჯაოს მედლით საქართველოს 4 წლეულის უმთავრეს თამაშებში საერთო გუნდური ჩათვლის 39 ადგილზე გავიდა, რაც მისაღებ შედეგად ჩაითვალა. საციხარულო იყო, რომ ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენი გაგვხვდა ოლიმპიური ჩემპიონი, რომ ძალიან გამოსილი სპორტსმენებისგან რასაც ველოდებოდით, მათ ბრინჯაოს და ვერცხლის მედლებით დაკმაყოფილება არჩიეს სამწუხაროდ ესე გამოდგა. მაგრამ გუნდი ძალიან ახალგაზრდა არის და გაძლევთ პირობას, რომ რიოში ძალიან ძლიერი ოლიმპიური გუნდის შემადგენლობა გვეყოლება.
ერთადერთი ოქროს მედალი ძიუდოისტმა ლაშა შავდათუაშვილმა მოიპოვა, რომელსაც კომაგებმა განსაკუთრებულად თბილი მიღება მოუწყვეს. ოვაციების სხვა მედალოსნებმაც დაიმსახურეს. ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდული შემადგენლობის მქონე საქართველოს წარმომადგენლებს იმედი აქვთ, რომ 4 წლის შემდეგ რიო დე ჟანეიროში გასამართ ოლიმპიადაზე საქართველოს დელეგაცია კიდევ უფრო დიდ წარმატებებს მიაღწევს. საქართველოს ყველა ჩემგული შემადგენლობას აბსოლუტურად გვერდში მიდგას და რა ვინთან ეხმარა ამ წარმატებაში და ღმერთის კალამით ყველაფერი კარგად დამთავრდა. მეტის მიღწევა ჩემო, რომ ცოტა უკმაყოფილი ვარ ფინანსში დაობით, რა თქმა უნდა. გულდაწყვეტაც იყო, რა თქმა უნდა, ფინანსაგემ როგორ თამაშია, ცოტა ძნელი არის და რა ვიცი რა. პატარა წარმატებაა ეს, დიდი წარმატება არ არის, რა ვთქვა, რომ წარმატება არ არის. ოლიმპიური მედლის მფლობელებს გორელებმა საზეიმო დახვედრა მოუწყვეს და წარმატება მიულოცეს. 2012 წლის ლონდონის ოლიმპიადაზე მოპოვებული 7 მედლიდან 3 გორელებმა მოიპოვეს. ლაშა შავდათუაშვილს, ლადო ხინჩაგაშვილს და გიორგი გოგშელიძეს გულშემატკივრები ფეიერვერკებით შეხვდნენ. ოლიმპიურ პრიზიორებს გორელებმა საზეიმო დახვედრა მოუწყვეს. ლაშა შავდათუაშვილს, ვლადიმერ ხინჩეგაშვილსა და გიორგი გოგშელიძეს გორელებმა წარმატება მიულოცეს. წლევანდელ ოლიმპიადაზე მოპოვებული 7 მედლიდან 3 გორელმა სპორტსმენებმა მოიპოვეს. ყველაზე მხურვალე აპლოდისმენტები ოლიმპიურ ჩემპიონს, ლაშა შავდათუაშვილს ხვდა წილად. რომ გაიზიარა ჩვენი სიხარული და ესე რომ დაგვახასეს რა, დიდი მადლობა ჩვენ ხალხს. არ არის ყველაფერი ისე იდეალურად როგორც ჩვენ გიყვება, იმიტომ რომ ეს სამე და მეორე ადგილისთვის არ ვიგიოდეთ, რაც მე და არ სწადო. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს სიხარული და ესეთი სიტყვოდ დახვედრა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს. გორელ სპორტსმენებს მოსახლეობა საღამოს 7 საათიდან ელოდებოდა. ყველა ცდილობდა პრიზიორებისთვის თუნდაც ერთი მისალოცი სიტყვა ეთქვა. მე მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე, ეს გამარჯვება, ეს ოლიმპიური ჩემპიონები, მით უმეტეს სამი ოლიმპიალი ჩემპიონი ყავს. მე მინდა ჩვენ გორელ ბიჭებს მიულოცო ეს წარმატება და მთლიანად საქართველოს მინდა მიულოცო ჩვენი ბიჭების წარმატებები. გორელი მოჭიდავეების წარმატებით არანაკლებ ამაყობდნენ მათი მწვრთნელები. ეს ჩვენი ერი გაახალე, ჩვენი სამშობლო გაახალე. ბედნიერია პიროვნება, როდესაც თავისი ქცევით, თავისი თვისებებით ბედნიერებას მოუტანს ქვეყანა, თქვენ ხართ ბედნიერები. განწყობის შექმნას ზუმბა და მისი ბენდი ცდილობდა. ზაზა კორინთელის თქმით, გამარჯობა ოლიმპიურ პრიზიორებს მუსიკალურმა ბენდმა საუკეთესო რეპერტუარით მიულოცა. ჩვენი მხრიდან უერთდებით ამ დიდ სიხარულს, რაც ჩვენმა ოლიმპიელებმა მოიპოვეს. დღევანდელ დღეს და ასახელეს თავიანთი საქმე, თავიანთი ოჯახები, ჩვენი სამშობლო და იქნება ჩვენი მხრიდან მთელი აი ამ ყველაფრის მიმართ მადლიერების გამოხატვა ჩვენი კონცერტის სახით. ლაშა შავდათუაშვილს, ვლადიმერ ხინჩეგაშვილსა და გიორგი გოგშელიძეს წარმატება ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც მიულოცეს. საზეიმო დახვედრა ქალაქის ცენტრში ფეიერვერკით დასრულდა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ძირკოკში ქართულ ჭიდაობაში რეგიონული შეჯიბრის ფინალი გაიმართა. ერთმანეთს ახმეტის ყვარელის და გურჯაანის სპორტსმენები ეჯიბრებოდნენ. ფინალში გასულ გუნდებს საპრიზო ადგილების მიხედვით მედლებთან და დიპლომებთან ერთად ფულადი პრემიები და თითო ცხვარი გადაეცათ. ორგანიზატორების მიერ ეს საჩუქრები გამარჯვებულებისთვის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტრომ და კახეთის გუბერნატორმა დააწესა. ამ ტურნირის გასული წლის გამარჯვებული მოჭიდავეები აცხადებდნენ, რომ ფულადი პრიზები წელს პირველი შემთხვევაა. ღონისძიებაზე მობილიზებული იყვნენ ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები წითელი და თეთრი მაისურებით, რომელზეც იყო ციფრი 5 და წარწერა მე მიყვარს საქართველო. პირველ ადგილზე გუნდი მიიღებს 1000 ლარს, მეორე ადგილზე მიიღებს 700 ლარს, მესამე ადგილზე 500 ლარს და პლუს ყველა გუნდი საპრიზო ადგილებზე მიიღებს სხვა. ახმეტაში ისტორიული ციხე-ქალაქი კვეტერაშველა სითხო სპეციალისტების შეფასებით უნიკალური ძეგლი სავალალო მდგომარეობაშია. იმ შემთხვევაში თუ კვეტერის ტერიტორიაზე რეაბილიტაცია, კომპლექსური და არქეოლოგიური გათხრების ასრაფოდ არ ჩატარდება, ისტორიული ძეგლიდან მხოლოდ ნანგრევები დარჩება. მე-19 საუკუნეების ციხესიმაგრეს, რომელსაც გასულ საუკუნეებში თავდაცვითი მნიშვნელობა ჰქონდა, სარეაბილიტაციო სამუშაოები 1968 წლის შემდეგ არ ჩატარებია. ისტორიული ციხე-ქალაქი კვეტერა, რომელიც მდინარე ილტოს მარჯვენა სანაპიროზე მდებარეობს, შესაძლოა მალე ნანგრევებად იქცეს. დანგრეულია რაიონული ცენტრიდან 12 კილომეტრი დაშორებულ ციხესიმაგრემდე მისასვლელი გზაც. კვეტერას ნანგრევები მაღალ მთაზეა გაშენებული. მას გასარტყია ქვით ნაგები მძლავრი გალავანი, რომლის კედლებში დატანებულია მრგვალი და 4-5 კოშკები. თუმცა სპეციალისტების შეფასებით დღეს სამივე კოშკი სავალალო მდგომარეობაშია და ინგრევა. ისტორიული ქალაქის შემადგენლობაშია შიდა და ქვედა ციხე, გალავანი, სასახლე, დარბაზული ეკლესია და ამ სასახლის მთავარი ღირსშესანიშნაობა, გუმბათოვანი ეკლესია.
სპეციალისტები ირწმუნებიან, რომ კვეტერას სასწრაფო რეაბილიტაცია ესაჭიროება. პარალელურად ამ ტერიტორიაზე კომპლექსური და არქეოლოგიური გათხრები უნდა ჩატარდეს. კომპლექსური შესწავლა რაც გულისხმობს, აქ უნდა მთელი სპეციალისტები უნდა იყვნენ მოწვეული, რაც არქეოლოგიური გათხრების დროს ხდება ხოლმე. მარტო აქ რესტავრაციაზე არ არის საუბარი. რესტავრაცია სჭირდება აი ამ ძეგლს თვითონ. მაგრამ თუ კომპლექსური შესწავლა მოხდება, ეს უფრო უკეთესი იქნება. სპეციალისტების აზრს ახმეტელებიც იზიარებენ. რეაბილიტაცია აუცილებლად სჭირდება. ძალიან სავალენტო მდგომარეობაში ალბათ 5-6 წელია მე რაც არ ყოფილვარ და მაშინ მე იყო სავალენტო მდგომარეობა. ყველა მონაგარი თუ სადმე რამე მოდის საქართველოში აუცილებელი იმის გადარჩენა შეგეთება. კვეტერის ციხე-დარბაზი აშენებულია 19-მე საუკუნეებში. დამასერისთავები განეგებდნენ. 1968 წლის შემდეგ ციხე-ქალაქში სარეაბილიტაციო სამუშაოები აღარ ჩატარებულა. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვახტანგ ხმალაძე დიღმის მასივში მოსახლეობას შეხვდა. ხმალაძემ ადგილობრივებს ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო. ყველაზე ძირითად დიდი პრობლემა ეს არის ამ ხელისუფლების გასტუმრება. მე როგორც რიგითი მოქალაქე, ღირსება აყრილი მოქალაქე, იმიტომ რომ მე ნამდვილად ძალიან მცხვენია, უკვე ყველაფერს გადასვარს გადასული არის უკვე ყველაფერი ის, რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებს. გავეცანით მის მიერ წარდგენილ პროგრამას და უსულ კითხვები, ვფიქრობ ამ მოძრავი პასუხები გაგცა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბატონი ვახტანგი შეძლებს იმ ყველაფრის რეალიზებას, რაც ჩვენ დიღმის მოსახლეობას შეგვიწევდა. მაგოფილი ვარ იმ განწყობით, რომელიც ამ შეხვედრაზე იყო. და იმ კითხვებითაც რასაც მე მისვამდნენ. მაგრამ მე გავაცანი ზოგადად ქართული ოცნების პროგრამის და ძირითადი მხარე და ის შეკითხვები რაც იყო არც ერთი არ იყო პირად პრობლემასთან დაკავშირებული შეკითხვა. შეკითხვები იყო უფრო ზოგად პრობლემებთან დაკავშირებული. ქართული ოცნების ქუთაისის შტაბში ენდიაის გრძელვადიანი დამკვირვებელი მონიკა ალეროი იმყოფებოდა. მის შეხვედრა კოალიციის წარმომადგენლებთან დახურულ კარსმიღმა გაიმართა. შეხვედრის დასრულების შემდეგ ქართული ოცნების წევრებმა განაცხადეს, რომ მონიკა ალეროი საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობით და ამ პერიოდში დაფიქსირებული დარღვევებით დაინტერესდა. ქალბატონი მონიკა ჩვენ და გასაოცრად იყო ძალიან ინფორმირებული, ფლობდა ძალიან ბევრ ინფორმაციას და განწყობილი არის იმისათვის, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად. ხაიში ქართული ოცნების ოფისი დაიხურა ოფისმა. მხოლოდ 3 დღე იმუშავა დახურვის მიზეზი ოფისის მფლობელზე ზეწოლა გახდა. ვეზდე სამსიანის განცხადებით მას უცნობი პირები გარკვეული პრობლემების შექმნით დაემუქრნენ. მუქარად ტელეფონით განხორციელდა. როგორც სამსიანმა კამერის წინ საუბარზე უარი განაცხადა, თუმცა მეცხრეართან საუბარში აღნიშნა, რომ სატელეფონო საუბრისას უცნობი პირი შენობის დაღადაღებით დაემუქრა. გადმოგცა უბრალოდ ოფისი აბსოლუტურად უანგაროდ. 4 დღის მერე ვარი გითხრა მიზეზი რომ მკითხე ახლობიც ასეთი აზრი ჩამოაყალიბა რომ მასი განხორციელდა ზეწოლა და იძულებულია რომ ვარი გითხრას თუმცა გულის ტკივილით აღნიშნა რომ ეს მას არ სურს რომ ასე მოხდეს მაგრამ ის ძალებს აღემატება. კოალიცია ქართული ოცნება რუსთავში 19 აგვისტოს გასამართი აქციისთვის ემზადება და საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებს განაგზობს. რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვია ძიძიგური კოალიციის სხვა ლიდერები და საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები მოსახლეობას რუსთავის სხვადასხვა უბანში შეხვდნენ და საარჩევნო პრიორიტეტები გააცნეს. შეხვედრის მიზანი მხარდამჭერთა ინფორმირება და მათთვის საარჩევნო პროგრამის გაცნობაა. კოალიციის ლიდერები ადგილობრივ პრობლემებით დაინტერესდნენ და მათ გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. მას ფული მაინდაც ასა ჩემპიონსიესა ტიკეტ მიცა ოღონ საქართველოს მიარცებს ძალიან კარგად მიყურებს რა ასაკი მაქვს მე დღეს რო შეიძლება ამაღამ ვერც გავატები მაგრამ მე მყავს შვილები შვილიშვილები შვილთა შვილიშვილები და ყველანი და იმათვის მინდა მე საქართველოს პრემიერ-მინისტრი მომავალი ჩამოდის ბიძინა ივანიშვილი რუსთავში ვინაიდან სწორედ იმიტომ მოდის ხელისუფლებაში ბატონი ბიძინა სწორედ იმიტომ შეიქმნა ეს პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება რომ აი ეს პრობლემები გაჭირვებული ხალხის პრობლემები იქნას გადაჭრილი და გადაწყვეტილი მთელი ამ წელს განმავლობაში ქართლში, აჭარაში, ახლა რუსთავში, ყველგან ხედავთ კირილს ადამიანებს. საერთო პრობლემები რაც არის უმშევრობა და გასაკუთრებით რუსთავში, ამას ემატება და თითქმის ყველგან, თითქმის ყველგან. ემატება ერთ მუსამართლობის პრობლემა. ანუ სასამართლოს პრობლემა პრინციპში.
Koris demokratiuli chartulobis centrshi Guguli Magradze kartuli otsnebis akhalgazrdul ptas shekhda. Shekhodraze saubari iqo akhalgazdebis rolze politikashi da matsinas archevno chartulobaze. Magradzis ganzkhadebit mskavsi tipis shekhodrebi uko moizqo sakartvelos randomime khalotshi da mondono shekhodra akhalgazrdebtan rustavshi igegmeba. Isvetmi daotsilebelia politikashi mqop akhalgazrdebs sorat kondet gazrebuli demokratiis neba da itsoden misi printsipebi romota datsvas autsilebelia tsliari sakhmtsipos arsebobistvis. ჩვენი მცდელობა არის ის რომ რაც შეიძლება მეტმა ახალგაზრდა მიცოდეს რატომ ამ მნიშვნელოვანი ახალგაზრდობის ჩართულობა საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში რა უნდა გააკეთონ იმისთვის რომ არ დარჩენ ინერტული ახალგაზრდები და ის რაც უნდა მოხდეს ქვეყანაში ყოველთვის უნდა იყოს ახალგაზრდების ყურადღების და ქმედების საგანი. ჩვენი კოალიციის მიზანია რომ ის ახალგაზრდები რომლებიც ჩვენთან არიან გაწევრიანებულები და მუდმივად მოქმედებენ რაღაცა ტიპის აქციებში ღონისძიებებში ჩვენი სურვილია რომ მათ გქონდეთ პოლიტიკური განათლება კულტურა აღლებული და მუდმივად უმართავთ ასეთი ტიპის შეხვედრებს. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა თანამოაზრეებთან ერთად გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ახაშენში ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და იქ არსებულ პრობლემებს გაეცნო. პარტიის ლიდერებმა შეხვედრაზე მისულ მოსახლეობას საარჩევნო გეგმები გააცნეს და ადგილობრივებთან სოფლის მეურნეობის პრობლემებზე, რუსეთის ბაზარზე და საქართველოში მიწების უცხოეთის მოქალაქეებზე უკანონოდ გაყიდვის ფაქტებზე ისაუბრეს. შეხვედრაზე ინციდენტი მოხდა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერსა და პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერებს შორის. ნაციონალების აქტივისტმა ყველა ოპოზიციური პარტია რუსეთთან ფარულ გარიგებაში დაადგა. საქართველოში პირველ რიგში უნდა იყოს საქართველოს მოქალაქეები დაფასებული და მეორე უცხოელები, ამიტომ ის მდგომარეობა რაც არის ახლა რომ ჩინელებისა ტყე და არაბების მიწა და ბურების ჩამოსახლება უნდა კახეთში, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი ჩვენთვის. გარდა ამისა დღევანდელ შეხვედრაზე ნახეთ იყო ნათლობა, ესე იგი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს ჰქონდა შეხვედრის ჩაშლის მცდელობა, მაგრამ 124-ით 2 გაიყო ხალხის აზრი ორ ნაწილად და დაურეკეს ამ შემდეგ თავის შტაბიდან და გაიქცნენ და მიატოვეს ესე იგი პროვოკაციის არეალი. სურვილი მაქვს ყველა პარტიებთან შეხვედრა იმისათვის, რომ ზოგჯერ ტელევიზიით არ აღშუქდება საკითხები რეალურად, ზოგჯერ რა არის და ზოგჯერ რა, ხალხი უნდა გათვითცნობიერდეს აი ამ შეხვედრებით. გუიანგამით მოსულმა ძლიერმა წვიმამ ფოთის რამდენიმე უბანი დატბორა. წყალი საცხოვრებელი სახლების პირველ სართულზე შევიდა და მოსახლეობა დააზარალა. სამშობლო სამსახურის ინფორმაციით წყალდიდობა გამთენიის ეს დაიწყო ძირითადად იმ ქუჩებზე, სადაც ტექნიკური მიზეზების გამო სატუმბმა სადგურებმა არ იმუშავა. როგორც მოსახლეობა აცხადებს, პრობლემა წლების განმავლობაში მოუგარებელია. ისინი დახმარებას ხელისუფლებისგან ითხოვენ. სამის ნახევარი იყო გამომეღვიძა და ხმაური შემომესმა რაღაცა და როავდექი ფეხი წყალში მკარი. მივხვდი რომ ეგრევე წვიმა იყო მაგარი. ძალიან დიდი წყალი იყო შემოსული ბაზალში და სხვათა შორის ყოველთვის ასე ეს. სახანძო სამაშველო სამსახურში შემოვიდა რამოდენიმე შეტყობინება ძირითადად კუნძულის უბნიდან. იმის გამო რომ კუნძულის უბანში ოცნების ხეივანთან მდებარე სადგურში გამოერთო ძრავი ჭექაქუხილის გამო. ამჟამად ძრავა აღდგენილია და სიტუაცია ექვემდებარება კონტროლს. კურიაში რამდენიმე დღეა ცხოველების ვაქცინაცია მიმდინარეობს. საქონლის აცრასთან დაკავშირებით რწმუნებულები მოსახლეობას წინას არ აფრთხილებდნენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ მოსახლეობის ოპოზიციურად განწყობილი მოსახლეობა სოფლის რწმუნებულმა არ გააფრთხილა. ქართული ოცნების წევრი ზურაბ კოტრიკაძის თქმით, ცხოველების პოლიტიზირება და საარჩევნო ნომრების მიხედვით დაყოფა მისთვის მიუღებელია. სოფლის რწმუნებული გია ბერიძე მეცხრე ერთთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ მოსახლეობის პოლიტიკური ნიშნით დაყოფა არ მომხდარა. თან აგურებენ ამენ ტალღას დაუშვათ. ო რა შეიძლება ერთ ადამიანს გაფრთხილება, თუკი ყველა ოჯახი აბსოლუტურად გაფრთხილებული იყო, გარდა ჩემისა. ესე იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია, მოვიგი გამოშვებით სამ საათზე.